არა, მაგრამ აი სვირის წვა არის სვიში, ყელის წვა, აი ყელი გვეთვისა. და ყველა ეს მარტო ალერგიულებს ემართება თუ ყველა ძიძა მდგომარეობაში მისთვის? 20 იანვრიდან ბოლნისის საბავშვო ბაღებში ყოველდღიურად დეზინფექცია ტარდება, რამაც მოსამსახურე პერსონალში, კერძოდ კი დიდებში, უკმაყოფილება გამოიწვია. როგორც ნომერ მეხუთე ბაღში აცხადებენ, სადეზინფექციო ხსნარი ჯანმრთელობაზე ცუდად მოქმედებს და სამუშაო დროც გაუხანგრძლივდათ. დაგვავალეს ესეთი რაღაცა ჯანდაცვის სამინისტროდან, რომ ყოველ საღამოს ბავშვების წასვლის შემდეგ ჩვენ უნდა გავაკეთოს ეს დეზინფექცია. არანაირი დამცავი საშუალებები ჩვენ არ მოგვიტანეს, არანაირი პირობები არ აგვაქვს, წყალი არ აგვაქვს ელემენტარულად იმდენი საკმარისი. თანაც გვავალებენ ისეთ რაღაცას, რომ ჩვენ 15 წუთში უნდა მოვასწროთ ეს ყველაფერი. მოგეხსენებათ, ახლა ჩვენ გამოგდის 9 საათიანი სამუშაო საათი. და ალბათ თქვენ წარმოიდგინეთ, ექვსის მერე ეს რომ ამდენი უნდა წავუსვათ. ამდენი დრო გვინდა ჩვენ. ხო, ყველა სკამის ათეთავთ ყველგან გადავა. აღნიშნულ ფაქტთან ოდნავ განსხვავებული შეხედულება აქვს ნომერ პირველ საბავშვო ბაღში. როგორც ამ ბაღის მენეჯერი ამბობს, დეზინფექციის ჩატარებით ყველა ბაცილა და მიკრობი ნადგურდება, რაც მეტად სასარგებლოა, ხოლო პრეპარატის ოკრანასთან პრეტენზიები არ გააჩნიათ. დეზინფექცია კეთდება ყოველდღიურად 6 საათის შემდეგ. 6 საათის შემდეგ ჩემთან ბავშვები აღარ არიან, 6 საათის შემდეგ იწყებს ძიძა ამ დეზინფექციას. თვითონ იცის ძიძამ რა უნდა გააკეთოს, ანუ არის მკვრივი ზედაპირები, არის კრიტიკული ზედაპირები, არის ისე იგი ტუალეტები და რაც შედის ამ სადეზინფექციო ადგილებში ყველაფერს აკეთებს ძიძა. და თვითონ რაც შეეხება სითხეს, ამზადებს ექთანი ამ სითხეს, თვითონ ფლიან სითხეს ამზადებს, სადეზინფექციო სითხეს ამზადებს ექთანი და ძიძები მერე 6 საათი ბავშვი როცა აღარ არის ჩადის და ამოაქვს თავისი კუთვნილი, რაც ეხება დაუშვათ 5 ლიტრა იქნება, 3 ლიტრა იქნება, ამოაქვს და იწყებს დეზინფექციას. გაკეთდა დეზინფექცია, დაახლოებით აი 20 წუთი ჭირდება ამ საქმეს, დაახლოებით. ძიძები კი აღნიშნავენ, რომ მათი სათანადო ინვენტარით უზრუნველყოფა სადეზინფექციოდ ბაღების სამსახურის მხრიდან არ ხდება, ხოლო მათთვის რეზინის ხელთათმანები და პირბადეები ბაღის გამგემ საკუთარი სახსრებით შეუძინათ. ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელი კი აღნიშნავს, რომ პრეპარატის ოკრანი გერმანული წარმოებისა და ჯანმრთელობისათვის სრულიად უსაფრთხოა, ხოლო თანამშრომელთა უკმაყოფილებას დამატებით სამუშაო დროს უკავშირებს და აღნიშნავს, რომ მათი საჭირო ინვენტარით უზრუნველყოფა ყოველთვის ხორციელდება. საერთოდ თავიდან ეს რეკომენდაცია დაიდო სურსათის უზრუნველყოფის სამსახურის მიერ. შაშანი იყო ჩვენთან შემოწმებული სურსათის უზრუნველყოფა და მოთხოვნა იყო, რომ სადეზინფექციო სამუშაოები ჩატარებულიყო. ასეთვე მოთხოვნა არის ჯანდაცვის სამსახურიდან, ასე თვითონ ჯანდაცვის სამსახური ჩაერთო ამ საკითხის მოგვარებაში, თვითონ მოგვაწოდა ეს სადეზინფექციო საშუალება და უბრალოდ ჩვენზე არის შესრულება დამოკიდებული. უბრალოდ აქ საქმე იმას ეხება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ძიძებს ჰქონდათ რაღაც სურვილი თითქოს ესე ხელოვნურად უნდა და პრობლემის შექმნა, იმასთან დაკავშირებით ხელფასი გაზრდილიყო. ეს რომ მოწამლელი იყოს ამას საბავშვო ბაღში ამას მინ შემოიტანა, ჯანდაცვის სამსახურმა მოგვაწოდა. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო გერმანული წარმოების სადეზინფექციო საშუალება სოკენა, რომელიც გამოიყენება თბილისშიც უკვე. პრეპარატს ოკრანასთან დაკავშირებით საზოგადოებრივ ჯანდაცვის სამსახურის უფროს გავესაუბრეთ. სადეზინფექციო სითხე არის თუ არა ჯანმრთელობისათვის საზიანო? შეტანილია ყველგან ერთ და იგივე სადეზინფექციო საშუალება. დასახელება არის სოკრენა. წარმოებელი ქვეყანა არის გერმანია. გერმანული პრეპარატი არის. სპეციალურად შერჩეული იქნა ეს პრეპარატი იმ დადებითი თვისებებიდან გამომდინარე, რომ არის შედარებით უსაფრთხო. შეიძლება მისი გამოყენება როგორც ჯგუფებში, ჩოლებრივი მიმდინარე დეზინფექციისთვის, საპირფარეშოებისთვის, შეიძლება ასევე სამზარეულოებში, შეიძლება კედლების სათამაშოების დამუშავებაც კი. ეს ჩანს მისი ანოტაციიდან. რა თქმა უნდა, ეს სოკრენაც გამომჩნდა ახლა აღნიშნა, რომ რეგისტრირებულია ჯანდაცვის სამინისტროს მიერ და არა წელს. ისევე როგორც ყველა სადეზინფექციო საშუალებას, მასაც აქვს თავისი უსაფრთხოების ზომები, რომ აუცილებლად უნდა გამოყენებული იყოს ხელთათმანი, ნიღაბი,
ხო არ შეიძლება შიშველი ხელით მასთან შეხება, არ უნდა მოხვდეს თვალში, არ უნდა მოხვდეს კანზე, ნუ იწვეს სიცითლეს და თქვა შესიებას და იქვე გავამახვილეთ ყურადღება, როცა გქონდა ბაღის მენეჯერებთან და ექნებთან შეხვედრა, რომ აუცილებელი უსაფრთხოების ზომებს, რომ თუ ესეთი რაღაც არ უნდა გვემართოს, მაგრამ თუ მაინდამაინც მოხდა ესეთი შემთხვევა, აუცილებლად პირველადი დახმარება უნდა იცოდეს, მე მგონი, ყველა ვისაც აქვს ამ პრეპარატთან არის დიდი რაოდენობით ცივი წყლით გამობანა იმ თვალის, ღია გახელილი თვალის გამობანა, ხელის დაბანა და ასე შემდგომ. ეს არის ახლა ელემენტარული, რომელიც უნდა იცოდეს ყველამ, ვინც ვისაც ვაბარებთ ჩვენ ამ პრეპარატს. როგორც ჯანდაცვის სამსახურის ხელმძღვანელმა განმარტა, სოკრანე ჯანმრთელობისათვის უსაფრთხოა საჭირო ნორმების დაცვით. სითხის გამოყენებისას მომხმარებელმა უნდა გამოიყენოს რეზინის ხელთათმანები და პირბატე და აქვე აღნიშნა, რომ გერმანული პრეპარატი სოკრანა პრაქტიკაში მრავლად გამოიყენება და დამტკიცებულია მისი უსაფრთხოება.